ჯესიკა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელია. ის აეროპორტში სახელმწიფო საზღვარს ნარკოტიკების განიცავს, ჩემოდნებს ამოწმებს. მასთან ერთად ცეზარი, ტრიშა და სხვა ძაღლებიც მუშაობენ. ოღონდ მათ ხელფას არავინ უხდის. მათი გასამრჯელო სათამაშოა. მაგალითად დღეს ჩემოდნების გაჩრეკის შემდეგ ჯესიკამ ბურთი დაიმსახურა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 16 ძაღლი ამერიკის შეერთებული შტატებისგან შეისყიდა, უკვე გაწვრთნილი და მოთვინიერებული. გავსი ოპერატიული დანაყოფები შეიქმნება ქუთაისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებში და აქაც იმუშავებენ ესე იგი საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლები გაწვრთნილ სამსახურო ძაღლებთან ერთად. Титеули ძაღლი კონკრეტულ პოლიციალთან ერთად მუშაობს, რომელიც ასევე სათანადოდ არის მომზადებული. Ну ჩვენული ჩვენ ძაღლებს ანუ დავარცხნა დაბანა რაღაცის ფრჩილების დაჭრა როგორც არის, ჩვენ ვაკეთებთ ამას ყველაფერს. ფაქტიურად, ну ძნელი ადვილი არ არის, იმიტომ რომ მაინც ძაღლია, ეხა ძაღლთან მუშაობა სულ ითვალისწინებს იმას, რომ სულ ჭუჭყიანი ხარ, სულ ბეწვი, სულ ძაღლისუნი, მაგრამ ну расიზავ ეგრეა, სხვანაირად არ გამოდის. Ам სამუშაოსთვის როგორც წესი გერმანულ და ბელგიურ ნაგაზებს არჩევენ. Про адвилат იწვრთნებიან. Ізіні самсахурші схвебивіт дадіан та шесвенებაც კი აქვთ. Რო მუშაობს დასვენების დროს შედის და ისვენებს თავის აქ დროებითი ვოლი ლანჩვოლიერის ვარიანტი გვაქვს და ძაღლი უნდა იყოს ну მიახლოებით 10 თვის ზევით უნდა იყოს აქტიური ძალიან და უნდა გიждებოდეს სათამაშოზე, ანუ თამაშზე. რადგან ну ჯილდო მისი რო პოულობს, ანუ რასაც ეძებს იმ სუნს რო პოულობს, არის სათამაშო და თამაში. Ришас апорტი აქვს, ჯაჯგური უყვარს და რაღაც ტრიალი, ზრიალი გიждდება მაგაზე. ეს ძაღლები გარკვეული დროის შემდეგ, ასე ვთქვათ, პენსიაზეც გადიან. Арц ერთი кинологи араბარებს თავის ძაღს, თავშესაფარში ყოველას მიყავს და სახში ყავს ფაქტიურად. იმიტომ რომ ის მეგობრობა ამდენი წელი რო ძაღთან მუშაობ, უკვე მეგობრობა ოჯახის წევრობის ვარიანტშია გასული და არ ვიცი, ამავდროულად მე ნამდვილად არ ვაპირებ ჩემი ძაღლის არსად ჩაბარებას, რა თქმა უნდა.